მოკლედ, მოგესალმებით მეგობრებო, თქვენ იმყოფებით ჩემს აკაუნტზე. ვიცი რომ ამ ვიდეოს ძალიან დიდი ხანი ელოდებოდით, მეც ძალიან დიდი ხანი ველოდებოდი. ხო, იმიტომ რომ მაგრად მეზარებოდა გადაღება. მოკლედ, დღეს მე და ჩემი best friend-ი ვაკეთებთ გამოცდას, ой, ვაკეთებთ გამოცდას. ვაკეთებთ პროექტს, რომელიც უნდა ჩავბრალოთ გამოცდაზე. და მაგრად მეზარება მე. ეხლა მე მივდივარ ой, რაღაც კაცი გამოცდა უკვე. ეხლა მე მივდივარ შევხვდე ჩემ bestie-ს სად მივდივარ? ხო და მოკლედ უნდა შევხვდეთ ეხლა, მე ჩემთან ამოვა სახლი. ანა გავიგე პოსტა და მერე ჩვენთან ამოვა სახლში და მერე ავალთ გავაკეთებთ პროექტს და კიდე მოკლედ რაც მინდა გითხრათ, დღეს შევეძებით, რომ თუ დრო გვექნება, გავაკეთოთ მაიკებზე ეს პრინტი რო არის, ანუ უბრალოდ რანაირად ახსნა, მაიკებზე რო აკეთებენ საღებავებით ხელებს, რა ხვდებით, არ ვიცი რანაირად ახსნა, ხო და მოკლედ ეგ უნდა გავაკეთოთ თუ დრო დარჩება. პლუს კიდე ჩვენთან ახლა სახლში არის ანასტასია, რომელიც ამოვიდა ელენესთან, იმიტომ რომ ტანვარჯიშზე მიდიან ერთად. და მე ახლა შევეცდები მალე გავაკეთოთ ეს პროექტი მე და ჩემმა დაქალმა. ეხა ანუ მე ყველაფერი ვთქვი, ხო? კიდე რაც უნდა მეთქვა. რა უნდა მეთქვა კიდე? კიდე უნდა მეთქვა, რომ ძალიან დიდი ქარია და იმენა სტრესს. რავი. მე გამოიცნობ საცხოვრო. უი, ხო, კიდე პლუს ერთი რომ მეზარებოდა, რა თქმა უნდა, ფეხზე ჩაცმა. უბრალოდ დედა ჩემო ყველაფერი ჩემ ფეხზეც მაგ დამირეცხა, იმიტომ რომ შაბათ კვირა. რატომღაც იფიქრა, რომ ასე არ მივდივარ და მომიწია კროქსების ჩაცვა, რომელიც მას სურვაზე. ხო, კიდე პლუს ძალიან საშინოდ მაქვს თმა. იმიტომ რომ შაბათ კვირაა და მაგას მეზარებოდა რამის გაკეთება თმით, ანუ ხო ხვდებით რა. და კიდე ძალიან ბანძი ლუქი მაცვია. იმენა პროსტო კრინჯა. ვაფშე, მე თუ მკითხავ, დღეს არსად არ ვაპირებდი გასვლას. მაგრამ ეხლა ჩემ დაქას არ მივაგდებ რა. მე ხო კარგი მეგობარი ვარ და ხახი რატომ უყვარს ისეთ თქოს არ ნახეთ ბლოგერი, რომელიც გარეთ იღებს სტრესს. და მოკლედ მივდივართ ჩემ მეგობართან. ონცა და ღმერთმა იცის, ინტერნეტი არ მაქვს, დასარეკი არ მაქვს. ვერც დაურეკავ, ვერც მივწერ. და ხო რა. ნუ ხო ვცხოვრობთ რა. ჩვენი მაგრა ეხა გაღადავებთ, ვაფშე თუ არც გამოსვლა. გამოდიო რა. ანუ გამოდიო მომწერო და მე მგონი თვითონ არც გამოსვლა. მინდა მაგრა გაღადავოთ, იმიტომ რომ ესე გილუსი დაჯდა რაღაც ავტობუსზე, ანუ თვითონ არ არის რა ავტობუსია და რომელიღაცაზე ჩამოვალო რა, რომელიღაც გაჩერებაზეო და იქ შევხვდიო, მაგრამ თვითონ არ არის რომელ გაჩერებაზე ჩამოვა რა ტიპი. ისე ეხლა რო დავაკვირდი, ძალიან ბევრი ავტობუსი ამოდის რა. ანუ აი ძალიან ბევრი, რასაც თქვა და მე როცა მჭირდება ავტობუსი, მაშინ დადია საათში ერთხელ, რატო? არ შეიძლება ეგრე. ანუ უკვე 6 ავტობუსი ამოვიდა 5 წუთში. 5 წუთში გადავდის გარშე და ერთი სამჯერ გამეორდა ერთი და იგივე ნომერი. ანუ არ შეიძლება ეგრე. ო ეს მე. ხალხი გიჟივით მოყავს. სოჭი გიჟივით მეყურებს. Yes, ალელუია. ახო თქვი ისე მოვა რომ ვერ ვიცნობ. ისე მოხდარი თქო შე არ გვინახე. მეც. ეხა ავდივართ ჩემთან სახლში, სადაც 90 მილიონი კაცია, მაგრამ არავინ არ იცის ჯეროს, ყველა ოთახში უნდა შევყარო. მართლა უნდა შევყარო, ყველა. აბსოლუტურად. ანასტასია მოვიდა კიდე ჩვენთან. მაგრამ ეგეც ოთახში შევაუჭვალ. ელენემ უარი თქვა გადაღებაზე ჩვენთან. აჰა. თქვენი შთამბეჭდები რომ ვდის მოვრჩებით ამის გაკეთებას. ჩემი აზრით დღეს თლელი დავავრჩეთ 100-იანი. დღეს ვერ მოვრჩებით. სპოილერი ვაფშე არ დაგვიწყეო. ხო, მაგრამ იმიტომ იქ თოკოს ასელი, მაგრამ ეხლა ნახე ხო გავაკეთებთ. ე პლუს დავისწავლო. კარჩე რა, ძალიან დავიღალე. მიზეზობა ჩემი სამეზობლო. საერთოდ არ ვარ ხასიათზე გამოცდების. საერთოდ არ აქ მიზაფული იყოს უფრო. აჩი რო არ ვაბარებდით, დღეს არ გავაკეთებდით. ხო. არა, მაინც გავაკეთებთ. ეხლა შევდივართ ჩვენ ოთახში. ვახ, ჩემი. პრივეტები. პრივეტ. სალამ. Excuse me, მოქალაქეების როლი მოვაწოდეთ. რას ქვია მოქალაქეების? აქ არ მინდა, აი იქ უნდა გადანდას. მოქალაქეების როლი არის. აა! ოი, როგორია? გავიჭრდე კვერკერს კვითა, მე მგონი მოქალაქეობა აწერია ყდაზე. ეს არა. მოგესალმე. ო, ის რა გამახსენდა ის პრინცესები და ვიღაცა. რა პრინცესები კი? პრინცესები რაღაც YouTube-ში ვიწყებთ ჩვენ პროექტის ოი, ის რა. ისე ჩვენ. ვიწყებთ ჩვენ პროექტის გაკეთებას ლიზის სპამის ტელეფონზე. და საერთოდ არ ვთხარ საერთოდ, მაგრამ კაი, იმიტომ ძალიან ცხადზე ზუგვინდა. სვეჩი, მე ვარ სოფელში მინდა. რატო კაბო? მესა ბულგარეთში მინდა. ვიწყებთ გაკეთებას. აი, მოკლედ ხო. ვიცი რაღაც რომ მოვიტანე, ისინი რომ მოვიტანო კიდე რა ქნა. ანუ ვერ დაეტია ერთად გილას ეს ბავშვი. შენ ეს მე არ მინახე რომ მიცნობს. მაშინ ეს უკვე ძალიან. აუ, ხარ ასე კეთე. და დღეს ჩვენ შეიძლება თუ მოვახერხე და თუ დრო გვექნება შევღებოთ ესენი, მაგრამ მე რატომღაც გონია რომ ლუსი დიდი ექნება. მე მიშოკისვენე. გამოიყურება ჩვენი და ხარ რა უნდა გავაკეთოთ? არ ვიცი. მე მაქვს იმედი Pinterest-ში, იმიტომ რომ Pinterest-ში ვნახე რაღაცა ზაამაგრად რო აკეთებენ და ეგეთი უნდა გავაკეთო. ფიქრაში. მშვიდობა? ჩვენ მეზობლები მთელი დღე რაღაც აკეთებენ უკვე ეხლა ვერ ჩამოინგრე. აი იქით აკეთებენ. აა, დაჟე იქით. კაი, მოკლედ ვიწყებთ ახლა. ჩაგიგდო ლიზი? სიაზე, ანუ ვინ? აა, ცვეჩი. ლიზის ჩაგიგდო თუ განახა იმენა ტელეფონით? ის არა, მანახა. აუ, ტრეშ, ახლა ჩვენ არ ვიცით როგორ გავაკეთოთ. ვაფშე არ მახსოვს PowerPoint-ის რაღაცები, რას მინდა დავწერო. არა, ჯერ უნდა დავწეროთ თემა, იმიტომ რომ ამ მთლიანად არ გვიწერა რა. ახ ის არა, უფ. აი, ამ ხედა, აქ არის. ეს ეკოლოგიური რაღაცებია, გოგო, ეკოლოგიური. მე ჩავწერ. ჩემთან შედი მესენჯერში. ჩემთან ახარ, ჩემთან შედი, ეს გადაწერა არ შეშარ გიშველს დამჭერ. აბა შედი ჩემ, მომ ფოტოში ხო ჩემ. აი გირ. აა, გირა ხო? Yes, we poet. თუ ეგ არა, აი მოკლედ ახლა ვიწყებთ ამების წერას. არ არის ეგ. წყლის ხო, ეგ არის. მაგის მსგავს უნდა გავაკეთო. მოკლედ ახლა ვიწყებთ, ხო, ჩემი კაი რა, ჩემი როგორ სხვა მე ახლა ვიწყებთ რაღაცების წერას და მე უნდა გადავწერო ეს ყველაფერი PowerPoint-ში. ეს წერს მე PowerPoint-ში. ისე გამოიცა რომ ეს კაი, მოკლედ სამდე ლუსი მკითხულობს ამ რაღაცას ნუ წერ. ცოტა ისევ ვარ, თითქოს რაღაცა დიდ საქმეს ვაკეთებთ. არ ძალიან ისეთი, ნუ არაფერია, მაგრამ რავი. ვაფშე რა ჭყენებია ჩვენაც ვარ. თითაში. ხო, ანუ არაფერს არა ვართ რა. ჩემი და ლიზი არის მეექვსე კლასში. ხო აქ ისტი, ჩვენ არ გვაქვს ისტი, კაი კიდე ჩვენ არ გვაქვს ისტი, მაგრამ მაგას აქვს ისტი და რაღაცებს ასწენებს ვაწყობენ, მაგრამ ეგ არაფერს არ იწერს. ეგრე არ შეიძლება. არ შეიძლება ეგრე. მართლა არ შეიძლება. გამოგვადგებოდა ის რაღაც მაგის დაწერილი. წინა ვნახე ინტერნეტში? ხო, ეგ სახელი რო არის რაღაცა. მამაცად. კაი, ოკეი, მოდი, იმით გახსნი პროექტი. იმის ვეხეთ გავაკეთეთ. აჰა, შეიძლება მოიცა. მიდი. Ballerina cappuccina. აჰა, შეიძლება. რა მითხრა რომ წესი ხო? უი. წინ, ოკეი, შენ ხო საათ. აჰა, ოკეი, გო. მოიცა, აქ ხო. так, სკოლის დასახელება. ეს სასიყვარულო ვთქვათ არა. რომ ვთქვათ, არა, პროსტა პროექტში იყოს რა. Summer sun's burning my skin. Sweating bullets can't win. Ice cream's melting in my hand. Pants sticking like glue, man. Beach ball cracking my skull. Sand in my shoes full. საუბრისა. აი ეს არის ჩვენი მეგობრებო, ნახეთ რა მხილა რაღაც გავაკეთეთ. ეს არის ჩვენი ეს ჩვენ პირველი გვერდი. ხო, ეს ჩვენ პირველი გვერდი. ეს დაიტოვა? ოი. არა, უშავს. აქ ვაფშე სლაიდები რანაირად აი. არა მაგარია. კაი, ეხა ვიწყებთ პროექტის გაკეთებას, ჩემ ტელეფონი გვჭირდება. აქ ვურეკავთ ჩვენს დაქალებს, რომ დაგვეხმარონ გაკეთებაში. ხალხო, აქ როგორ უნდა აღმოჩნდეს ბევრი რაღაც, ანუ რამდენი სლაიდი გაქვთ? ერთი. ეხა დავიწყეთ. კაი, მაინც დავიწყე. აუ, ერთი კითხვა მაქვს ეს ბარბარე. აქ რანაირად უნდა დაუწეროთ? აქ რანაირად, ანუ აქ ბევრი რაღაცა როგორ აღმოჩნდეს? გოიკები ვართ რომ არ ვიცი. მე მგონი ძალიან ადვილი აუ, სწორები ნახეთ. ბეიბი? რა სწორები? ეს თორები. ნახეთ. არა. შენით გავიწერე რა. მაცა ეხა ვიწყებ, დღეს უნდა მოურჩეთ. ოი. რა გავაკეთე? რა? X-ს დააჭირე. Back to content. არა. მე დანოს ბარბარე, აქ როგორ უნდა აღმოჩნდეს ბევრი რაღაცა? ოპა. რა? იქ. ხო. ჩვენ პლუს მაიკებიც უნდა მოვასწროთ. ხო, წვეთში. გამარჯობა. რა გინდა? ნუ შენ გვაქვს თამაში ტრალალას. აუ, კარო, შენ ისთვის დაგირეკეთ, ვაფშე არაფერს არ გვეხმარე. ანუ ხო რა ანუ Summer sun's burning my skin. Sweating bullets can't win. Ice cream's melting in my hand. Pants sticking like glue, man. Beach ball cracking my skull. Sand in my shoes full. Barbecue sauce on my face. Living in a hot mess of disgrace. სომხეთი თუ არ მოიგებს, მაშინ იგებს მეორე რაზე დავდები? ესტონია. ესტონეთი, კი არა და ესტონია თუ რაც არის რა. თუ ეგ არ იგებს, მაშინ იგებს უკრაინა. თუ უკრაინა არ იგებს, არავინ არ იგებს. ძალიან დურს მე. ამის ანუ ხო ანუ ვაფშე არავინ აზე არა ევროვიზიის ჩემთგან. ვაკეთებთ პროექტს, მაგრამ ჯერ ვჭამთ, რა თქმა უნდა რა. მეგობრებო, relax, calm down, don't worry. ჩვენ pass our exam, მაგრამ რა თქმა უნდა არა. ხო. ვიშ ანუ აი ეს რომ დავთვალე. ხო, შეაფასეთ ჩვენი პროექტი. ხო ანუ დაიცადეთ ეხლა მე ვაი, მე რა არის? ა ერთი 10 სლაიდია გაკეთებული რა. 10 სლაიდია გაკეთებული. აი ეს არის ყველაფერი რაც გავაკეთეთ საათი ნახევარში. ხატოიზარში ეს გავაკეთეთ საათ ნახევარში. და ანუ ხო უბრალოდ ეს შერწე რო არ არის რა ანუ არა, საერთოდ ეს პატარა ეს დიდია ეს საშუალო ანუ ეს კაია წინთა თუ სხვა. შვება. ეს რა არის? ეს რა არის? ცუჩი ის რა ანუ ხო ეს ვართ ქაფქუჩი რატო არა ვართ? რომლებიც ეხლა დავწვალობთ რა და ვიდეოს რო გადავხედავ არიელას ვიდეოს ანუ უკვე მიხვდები ანუ ხო ხვდებით ანუ ეს მაიკებიც მინდა მოვასწრო მაგრამ რა აი რამდენ მოვასწრებთ წვეთში. კაი, გადავიდეთ მეორე სლაიდზე რა ხო არის ეს? რა მეორე სლაიდზე გადავედი უნდა მოვაშოროთ. მეორე სლაიდ ეს მეგობრებო, აი ამ რაღაცას ვერ ვაშორებთ, თორე პირველ სლაიდს მოურჩევით რა, ეს ძალიან კრინჯი რა. და იცი როგორც ვაკეთებდით გაიწიე და ეს არის ხახო ჩვენი ეს შოუ Yes. yes აი ეგ არის Cut. So, ანუ ეს კაია. So, მე ანუ ეს კაი, ხო, მე რა. გავაფორმებ დარჩენილი. ანუ რეალურად ესეა ესე ანუ ანუ რეალურად ხო ესეა. ხო ანუ ესეთი რაღაცები არ იქნება ანუ აი ესე არ აქვს რა, ანუ ესე რა. მე ხა მეორეზე გადავდივარ, არ მჯერა ჩემი კაი. ვაიმე მეორეზე გადავედეთ ეს. ეხლა აქ რაღაცები გვიწერია და ეხლა ვიწყებთ აქტივობებს თუ რაღაცას. ეხლა ლუსი გახსნის თავის ტელეფონს და გვეტყვის. რა თქმა უნდა ზურკო დავითოშვილი ფონზე რა. მე და ლუსის ანუ ხო შუაში ვერ გავასწორებ თვალი რა ნაირად აქეთ არის უფრო წასული ხო თუ მე მეჩვენება არა შენ გეჩვენ, არა შენ არ გეჩვენება. ვიცოდი. Home. ყველაზე კაი ანუ home, მერე ეს რა არის? ოპა, ხო არ გადავიდე. შუაში გადავიდე. Yes, yes. ჩვენ შევცვალით, yes, გავაკეთეთ. ბიჭო, ანუ როდი ხარ მოწვალები? დიდი მე და თუ წინ ქონდა. მოკლედ სამდე აქ ლუსი წერს რაღაცას. ანუ ჩემი ელენე მოკლედ კარგი, კითხულობ. კარგი, მოდი უბრალოდ ვილაპარაკოთ. თავისუფლად და ზედმეტი ფიქრის გარეშე. რაზე გინდა საუბარი? შეგიძლია მითხრა, რა გინდა? როგორ გადის დღეები? ვინ მოგწონს? რა გადაცემა თუ გაქვს? ან სულაც როგორი ადამიანია შენს ფანჯარასთან? აქ ვარ და გისმენ. ბიჭო, ავუწყობები ხო არა ხართ? ავუწყობები ხართ? თავში კარგად ვერ არიან, ხო იცი, აი ადამიანები. რაღაცა პატარა წვრილი დეტალი. მეგობრებო, წარმოგიდგენთ რა გავაკეთეთ მე და ლუსი მორ საათში, მაგრამ ჯერ არ გაგვიფორმებია რა. ვიფიქრეთ ჯერ დავუწერ და მერე გავაფორმოთ. ეხლა აქ უნდა დავუწვაროთ რა. აი ამდენ რაღაც უნდა დავუწვაროთ ანუ ხო რა და კიდე აქეთ არის მიშველეთ. ოი. წინა ბოლო. Ice cream's melting in my hand. Barbecue sauce on my face. Living in a hot mess of disgrace. ახლა წარმოგიდგენთ ელენეს ჩაშლილ დუბლებს, როდესაც ვიღებდით რაღაცა ვიდეოს ჩვენი პროექტისთვის. მე ვარ ხო. თავიდან ფეთრ დავიწყე. ცოტა კი გამოიწე. ესე გადაუღე, ესე გადაუღე, იმიტომ რომ იქ რო ჩავსვავთ, ესე იქნება რა. აქ ანასტასია ვაფშე. აუ, გოგო, ის წითელი ლოყა. ლოქ. მე ვარ 171 სკოლის ბ კლასელის საბოლოო შევინახეთ. 7 სლაიდი გავაკეთეთ. ეს უნდა გავაკეთოთ ბოლომდე. ანუ ხო 7 სლაიდი გავაკეთეთ რა. და ხა მე როც გვინდა რომ გავაკეთოთ, მაგრამ ჯერ მეტებს გავაკეთებთ ხო? რომ მოვასწრეთ. მოიცა, მოდი ეს ჩვენი ფინალური, ოღონდ ფინალური არა, კაი, ფინალური არ არის. ანუ პროსტა ჯერ არ დაგვიმთავრებია რა. ესე გავაკეთეთ ესეთი რაღაცები და ნუ მე არ მოვწორ ჯერ საბოლოოდ, მაგრამ ხო. ეს ელენეს ის ჩავსვით ვიდეო. კარგით. ხო და ეს რაღაც ელენეს ვიდეო ჩავსვით, რომ უფრო ის ყოფილიყო რა. ანუ აი ესთეტიკა და რაღაცები და ეხლა გავაკეთებთ მაიკებს, იმიტომ რომ 1 საათი გვაქვს. არა, ნუ 2 რაღაცა რომ მოვჩეთ მაიკებს და ეს პროექტი რა, ხო. და 4 სლაიდი. 4 სლაიდი. არა, 5, იმიტომ რომ 12 უნდა იყოს, ერთი მოვაცილე. კაი, ჰა. და ეხლა შევუდგეთ მაიკების გაკეთებას და ანუ ანუ ვერ შევთხათ ნუ. ცოტა ზევითოთი. ერთი. აი ეს So yes. მოკლედ, აი ესე გვადის მაიკები. ანუ ამას ცოტა დიდი აქვს, მაგრამ არა უშავს რა, ანუ წესს კარგად არა. ხო და მოკლედ, ეხა ცოტა დაკვიჭულებია, იმიტომ რომ დაუთოვება და მოვიწყდა და ეხა თვა უნდა შევიკრათ, იმიტომ ყველანაირად თვის შეკრა გვიწევს. უნდა მოვიცრო. თქვენ ეს მოგშორება თუ არა, ჩემი აზრით არა და დავრჩებით ესეთი შავხელებიანები. და ტოლერანტობის თემა აკრას გადავიხოთ საიჩი. ძალიან როს მიშვის ანა ჩემი თმები ძალიან გიხმარება. წამო ექსკურსიაზე ამეებით ხო არ გადავხარ? წამო ექსკურსიაზე ამეებით ხო არ გადავხარ? შავი ისინი რა ქვია? შავი აი ესეთი მაგ მეც რა. ხო, აი და ეგეთები ჩავიცოთ ესეთი ექსკურსიაზე. ო მაინც ხო ის. კაი, ოკეი, ეხლა წავედით ჩვენთან ერთად გავაკეთოთ რაღაც დებილობა, რომელიც რა თქმა უნდა მოვიფიქრეთ. კაი, მოკლედ მეგობრებო, ჩვენ ისე გვაქვს. ვიწყებთ. ლუსი მოიტანს. აუ, ფულიერი მაგ. კი, კაცო, მათ სერბელები. ანუ მე ტელეფონის ფოტოს ხო. მეორე ტელეფონის სხვა უკვე საში მეშინია. აი, არ უნდა გავაკეთო, ხო? კაი, მიდი. ესენი აიწე. და კაი, პრინციპი მე მეხუტება ჯერ რა. ხო, მე საში შენ არ გიწევს. ჩამოწი. ურა, კაი. კაი, მოდი და ვიწყებთ. მე ვერ მოვიხსენე. კაი, არა უშვა, მოშორდება წესი. უნდა მოშორდეს. რა მე თვითონ გავიწყდა. სინამდვილეში ეს საღებავი არ შორდება. ამ წესს ვერ მოშორდეს, ხან გავრეკავ. გამჭე და გუშინ წავდე. მე უფრო მაქვს საკითხი იმაზე. ანუ ხო პროსტა შევშორდეთ გონები და ანუ ხო ხვდებით. ხო, მაგრამ ვისვენებთ. ო მე წამისვათ ის. აი, ოკეი, მაინც უნდა წამისვათ. ეს თუ არ მოშორდება. ხო, მიდი. სამი, ორი. გაიწიე. ეგრა. აი ეს არ კიდე ერთხელ გადავიღო. გაშრა ცოტა. ანუ მე მოვიშორე. დავიწყოთ ხაში. მეტი მე არ დავშორებ ხო? ეს უკვე წასული, მაგრამ ხო ხვდებით რა. ეს იყო მხარდაჭერა. აქედან. ხო ჩვენ საერთოდ მოვიშორე. უი, კაი და. Мои наглядный боль моя. ცოტა შევსუნდებოდი. ბევრი, მოგა. ხელები გაშორე. მეგობრებო, ვიწყებთ. მოხჭარება მიშ და მოიცა. აუ, მოიცა. აბა, გამიწე. ვაუ, ხო არ გადა. მაგარია ბრა. აუ, ის მოკიდე. აუ, ჩემ მაგარია. მოიცა. გონი ბოლო ხელები. ხა მოვშორთ ამას. მოვიდით. მეგობრებო, დაიცადე. ეს არის ჩემი სამი, ორი, თავი. ეს ჩვენ. ანუ კაია რა მე მომწონს. პროსტა ეხა წინ უნდა გავაკეთოთ რამე რა, ანუ აი ესთეტიკური და იცით რა, ეხა უნდა გადაუსვათ უკან რამე თორე ეს ანუ ხო, მოშორდება. ლაქს გიგმოდის მაგრამ. ნაცები გვინდა შევასწოროთ, რაც იმენა ხო, არა, შეს ძალიან Hold my hand until you turn to ashes. Love me till they put me in my casket. I got all these feelings that I'm asking. Now that you don't do, that's what I'm asking. They wanna kiss in the house that you got raised. Down for you been there. საათი ექსპერიმენტის მერე ესეთი გამოგვივიდა ლუსიზე. ანუ ლუსისი გამოგვივიდა და ჩემი რომ იცოდეთ, ისეთი საშინელებათა კატასტროფა, იმიტომ რომ რაღაცა მომენტში ყველაფერი აღმოჩნდა და აი ესე გამოვიდა ეს მარტო წინ. წინ კი არა უკან. და წინ, ვაიმე, მე არ უნდა განახოთ. წინ ვერ განახებთ, იმიტომ რომ ისეთი საშინელებაა, რომ არ ვიცი. შანსი არა, რომ მე გმეკა შევცვა რა. ხა ვაგრძელებთ კიდე ამ პროექტს. მაგრამ ეს პროექტი ხა ძალიან დიდ მნიშვნელობას არ იკავებს. კაი, ხო არა იკავებს, იმიტომ რომ ეს ჩვენ გავაკეთებთ ამდენი სლაიდი. დაჟე დიზაინი არა გვაქვს რა, ხო აზე ხართ. ნუ, კაი, არა უშუალოდ ვაგრძელებთ. ვაიმე. მე ვაგრძელებთ ჩვენ რა თქმა უნდა პროექტს. ნუ ლუსი აქ TikTok-ს სკროლავს, მე აქ ვსვავ და თან ვაკეთებ, იმიტომ რომ მართლა იმენა, რა ვიცი, დაგვერხა რა მაგრად. აქ animation აქვს, აქ არა აქვს, აქ უნდა გავაკეთოთ ახლა. აი აქ საღებავს რო ასეთ რამე. მან არ წყობილო, არც აი რას ხო, ლიზი თუ არა რავი. იდი. ბიჭო, არ იყო ამ ანუ ხო, ანუ ლინკს აწვებოდა რა, ლინკი მეიშ თუ რაღაც ეგეთი იყო ხო? თუ არა, copy link. ხო. Copy link და copy image. სხვა რაღაც უნდა დაიჭირა. Copy image უნდა დამეწეროთ. მე კიდე download image ვაწერდი. ანუ რა ვისწორდი? მოკლედ, ახლა ვაგრძელებთ კიდე პროექტის გაკეთებას, რაღაც დებილოებს ვეძებთ. დღეს ბატონზე ვიყავი დამოჭის. რამდენი ხარჯი მინდა და ეს ანუ რამდენი ხარჯი მინდა არა, დრო იყო დანიშნული. ანუ ახლა უკვე 9-ს უკრიბებს და ჩვენ ჯერ კიდევ არ მორჩენილ ვართ. და უფრო ძალიან ამძინარ სახე მაქვს უკვე. ძალიან მეძინარ. მე ევროვიზიას ვუყურებ დღეს 11-ზე კიდე, რომელიც მთავრდება 2:30, იმიტომ რომ ფინალია. და ძალიან დაღლილი ვარ. დაღლილი ვარ. თან ანუ ეს კრასკები ხო საერთოდ. ეხლა ვაფასებთ ჩვენ პროექტს, რომელსაც მოვდით მთელი დღე. დაჟე არც მორჩენილ ვართ. უნდა გავაგზავნოთ კიდე. ზოგჯერ ამას მომდის სამსახურს. ეხა ბარბარდალი. ეს ელენია. ბარბარდალი 7 სლაიდი გაკეთე. ჩვენ რამდენი? გონი 8. ოი. აუ, კაი, პაკა ელენე. და აქამდე გავაკეთეთ და დაგვრჩა ესე იგი ჩვენ სამი სლაიდი. მე 6 სლაიდზე ვარ და ბარბარი კიდე მეშვიდეზე? კი, ამდენი ხანი, არ ვიცი რას აკეთებენ ამდენი ხანი. ზოგჯერ და სულ ეგ მოკლედ. ახლა მე ვაცლებთ ლუსის როგორც კარგი მეგობრები. ლიზი ჩვენ სასტავში მოხვდა. თვითონაც არ იცის რა როგორ ჯერ ხო აზე ხართ? კი რავი. მაშინ საერთოდ დანიზე გავცვალა, რომ დანი მაგარი ბავშვია. არა, ხო, არავინ არ გამიცვლა არაფერში. პროსტა როგორც მეგობარი მევასება, მაგარი ტიპია. მეტი სხვა ნო. ჩემი ძმა არის და მე ძალიან მიხსნის. ანუ 10 წლისა და ანუ 10 წლისა? ხო 11, თუ 11-ის. ხო 11-ისა. არა, აქვს წასხდება. კარჩი რაღაც არის რა, ვინ ვიცი. ბიჭი, კლასია. ხო. მეექვსეში გადადის. ვაცო თუ ეხა, მე მოგვიტაცებს ეს ვიდეო იქნება ჩვენ ბოლო ვიდეო. და მე სერიოზულად ვიღაცა ამ ვიდეოს იპოვებს და დადებ TikTok-ში, რომ ეხლა ამ გოგოს ბოლო ვიდეო. არა, ანუ და ამ დროს მე. ანუ ამას მართლა გონია რა თან ვინმე რომ არა, არ გონია ხა ეგეთ დონემდე მე შენ ვერ გერავი და ვინმეს როგორ მოერავი. ხო, სვეჩი. კარგი, ლუსის მაიკა დაუკეთეთ, მაგრამ ხო, იმედია. ეხა თუ წავალ საში და გავგავინო რა. თან ვიდეო გამოცილოთ. პროექტამდე. ცივა, ანუ არაფერი არ წამოვიღე, არ შეკეთე. მე მკითხეთ, excuse me. ნუ ახლა ისე გამოვიდი როგორც ვიყავი რა. არ იყოს მადლობა. ხო, მეც ვიკითხვა. სახლი იწვს. მე მართლა მოკლედ. აი ახლა ვიღაცას აქვს დისკოტეკა ამ რესტორანში რა და თორე არ მინდა მოდის, ცი დავწურს მე აქ იქ ხო. აი ვქაპირებდი დაბადების დღეს გადახდას, მაგრამ მეთქი რავი, არ მომეწონა სიტუაცია, იმიტომ რომ რო დავხედე რაღაც ქორწილის ზას მომეჩვენა უფრო. მაგრამ თურმე მეორე სართულზე ვაფშე დისკოტეკა. მე ამორე. ხო, ევროზიას უნდა უყუროთ. იმე. ხო, ვინ იგებს დღეს ევროვიზიას? დისკოტეკა. აუ ვიღაცამ შენ მომხედა. აუ იმისი არ იყოს დღეს დიდი მოვდივარ ვიღებ რა მისთან შესახვედრა და 90 კაცი მიყურებს. თქო ბლოგერი არ უნახიათ ქუჩაში. იცავდნენ მოაკითხავენ მის. ჩვენ ვართ ის დაქალები, რომელიც ცხოვრობთ იმენა მე რო იცოდეთ, ცხოვრობს სადღაც ეს იქითას იქით, ლუსი ცხოვრობს იქითას იქით. მაგრამ ყველ ორივე ერთ სკოლაში დავინახეთ. ხო. ო დბილი ბოჟო 90 კაცი მოდის აი ამ რაღაც სახლებს და ამ დროს ვიცი. ამორე, ვინ იგებს ევროვიზიას? ეხლა ესა mi amore. იმედია სომხეთი. ხო, იმედია სომხეთი იგებს. საქართველო გამოაგდეს. კი, სომხეთი როკია და რეპია. ერთდროულად როკი იმენა ემინემს გადაუჯოყდა არმენიამ, სომხეთმა. და მოკლედ ახლა ვიძახი. ჩვენი პატარა ვლოგი დამთავრდა. და ჩვენ ერთხელ დისკოტეკი ან რესტორანი. ეხლა 9:30-ია. ძალიან მაგარ დავიღალეთ, მაგრამ ფინალია ევროვიზიასი. ამიტომ ვერავინ ვერ დაგვაძინებს ეხა. სპოილერი ღამის 3 საათამდე არ გვეძინა. გოდი თუ გოდი ხო? აი მე მგონი გაიგო. ვიღაცა დებილი ქალი ზის საჭესთან და ზის და იყურება აქეთ იქით. ეგეთი ისე დებილი არ გამიგია. მეთქი გოდი თქო რა. გოდი თუ მიდიხარ თქო და ფანჯარი ჩემს. ანუ ღირსი იყო ბიჭო დგას ისე რა. ტიპი დგას და ანუ არ მოძრაობს. თან არ გვანიშნებს რომ გადადითო, იმიტომ რომ ისე იყურება რომ რანდომ მომენტში შეიძლება გადააწოს და წავიდეს წინ. ეგეთი არაფერი გამიგია. და მოკლედ გემშვიდობებით. დაგვაფოლოვეთ, დალაიქეთ ეს ვიდეო, დამაფოლოვეთ Instagram-ში, დამაფოლოვეთ TikTok-ში და ახლა ყველას გემშვიდობებით. მისურვეთ რომ გამოსები ჩავაბარო 10 მაისს, 10 მაისს კი არა და 10 ივნისს ვაბარებ მოქალაქეობას და 20 ივნისს ფიზიკას. იმედია რომ ჩავაბარებ, თუ არ ჩავაბარებ 20 ივნისს ვაბარებ. 20 ივნისამდე თბილისში მოვეგდო? კი. და ასე რა რომ მოკლედ ხო. და კიდე რა უნდა მეთქვა? აა ხო, მოკლედ ვიდეოები შეიძლება იყოს ცოტა, მაგრამ იმედია no problem. და ახლა უკვე ყველას გემშვიდობებით და კარგად, არავის არ აინტერესებს, მაგრამ წამო. ხახ თუ გინდათ ვიდეოსაც გათვალიერებინოს. არა. ჩემ ნახატებს არა. აწერთ კომენტარებში. არა, ნახვამდის.